ეკოლოგიური სამართლის ცენტრმა და ისნის მოსახლეობამ წმინდა იოანე მხედრის ეკლესიასთან გაზგა სამართლის მშენებლობა გააპროტესტეს. სადგურს კომპანია ვისოლი აშენებს. ეკოლოგიური სამართლის ცენტრის ხელმძღვანელის ნიკოლოზ მჯავანაძის განცხადებით აღნიშნული ფაქტი დაუშვებელია, რადგან გაზგა სამართლის სადგურის ფუნქციონირებას თან ახლავს მავნე აირების ემისია. მჯავანაძემ ვისოლ პეტროლიუმ ჯორჯიას მშენებლობის შეჩერებისთვის 48 საათიანი ვადა მისცა. მოთხოვნის შეუსრულებლობის შემთხვევაში სამართლის ცენტრი ადმინისტრაციულ ორგანოში საჩივრის შეტანას აპირებს. აქ არის სკვერი, სადაც 25 მეტრა უნდა იყოს კანონი დაშორებული და არის დარღვეული. არის საცხოვრებელი სახლები გვერდი და ანუ ესეც დარღვეულია და გარდა ამისა არსებობს უამრავი შემთხვევა, რომ უბედური ფაქტი მოხდა გაზგა სამართ სადგურებზე. ვის აქვს გარანტია, რომ აი აქ ასე, როდესაც ჭიდროთ არის დასახლებული ხალხი, უამრავი კორპუსია, უამრავი კერძო სახლია, ეკლესია მრევლი იკრიბება, აქა ერთ შეიძლება დღეს რამე არ მოხდეს.